თეონა აკუბარდია, საარჩევნო ბლოკ სტრატეგია აღმაშენებლის წარმომადგენელი. მინდა რომ დავიწყო მთიანი ყარაბაღის საკითხით, რომელზეც რა ინფორმაციაც არის ამ დროისთვის, რა მოსაზრებებით ანალიზით მე მსმენელსა და აუდიტორიას ჩვენს მაყურებელს გავაცანი. Da მნიშვნელოვანი იქნება თქვენი მოსაზრების მოსმენა, რაში ხედავთ და ვიცი რომ არაერთხელ გამოხატეთ ეს მოსაზრება კრიტიკა, მათ შორის დაგვიანებული თulit რომ დაგვიანდა არ ახართ მარტო ამ შეფასებაში, დაგვიანებით იყო მოწეული უსაფრთხოების საბჭო სხდომა, შემდეგ ამ სხდომის შედეგითაც უკმაყოფილო ხართ. მე აქ ერთი შეკითხვა მაქვს, თქვენ მუშაობდით ასე ვთქვათ სახელმწიფო სტრუქტურაში ამ სფეროში ამ მიმართულებით, არის თუ არა ესეთი, უნდა ვივარაუდოთ თუ არა რომ შეიძლება კიერად არის რაღაც ნაწილი რომელიც არის საჯარო, მათ შორის უსაფრთხოების საბჭოს სხდომის შემდეგ და არის ნაწილი რომელიც არ არის საჭირო საქმისთვის რომ გასაჯაროვდეს. Და თქვა უნდა ნინო, მოშრობის საბჭოში მუშაობდი 4 წელი დიდის მოადგილე და ამიტომ არსებობს დახურული დღის ეს იგი, არსებობს ღია დღის ეს იგი, ანუ საჯარო. Აქ მთავარი პრობლემა არა ის არის რომ რაიმე ტიპის საიდუმლო თემა იყო რომელიც არ გასაჯაროვდა, არამედ ძალიან მიდგომა არის ეროვნული საფრთხობისადმი არასწორი. Ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ იმ სამომოქმედებებზე, რომელიც მიმდინარეობს აზერბაიჯანსა და თურქეთს შორის, ვიცით რომ ეს არ არის პირველი ტიპის ესკალაცია მიუხედავად თავისი მასშტაბებისა და ვიცით რომ ეს კონფლიქტი არის სერიოზული პრობლემა როგორც რეგიონის საფრთხობისთვის, ასევე საქართველოს უსაფრთხობისთვის, როგორც სამხედრო, პოლიტიკური, ეკონომიკური კუთხით. Და როდესაც ვლაპარაკობთ წლების მანძილზე, რომ ქვეყანას არ ქონდა საფრთხეების შეფასების დოკუმენტი, რაც ნიშნავს იმას, რომ ასეთი ტიპის კონფლიქტის განახლების შემთხვევაში რა საფრთხეები იქნებოდა საქართველოსთან დაკავშირებით, რომ ყოფილიყო ასე ვთქვათ განსაზღვრული, რა ღონიძებები უნდა გადაედგა ქვეყანას ამ საფრთხეების შემცირებისთვის. რა თქმა უნდა, ხა ჩვენ ამ შემთხვევაში ვართ მესამე ქვეყანა და პირდაპირი როლი ამ კონფლიქტის დარეგულირების საკითხში არ გვაქოჩნია, თუმცა რა თქმა უნდა საქართველოსთან დაკავშირებით საფრთხებთან დაკავშირებით ის რომ უნდა იყოს ეს ყველაფერი ერთის ხრივ განსაზღვრული და მეორე ხრივ კონკრეტული ზომები რა შეიძლება ქვეყანა მიიღოს რომ მესაფრთხეების შემცირება წინასწარ უნდა ყოფილიყო ეს უკვე და ეს დოკუმენტი რომ არა აქ საქართველოს ორი წლის მანძილზე ეს არის სწორედ იმ მიდგომის ბრალი რომელიც ქონდა ქართულოსნებას ეროვნულ საფრთხეებასთან დაკავშირებით ის რომ საბჭოს თომა იყო დაგვიანებით ის რომ იგივე გადაწყვეტილებები რომელიც ამ საბჭოს თომაზე გააჟღერეს ეს უკვე დიდი ხნის გამოცხადებული იყო იქნება ეს ტრანზიტთან დაკავშირებით სამ და ტვირთების რომელიც ბატონმა სესიაში მას სამდღით ადრე თქვა იქნება ეს ბატონ პრემიერის სამდღით ადრე გაკეთებული განცხადება რომ საქართველოს თავაზობს დიალოგისთვის ადგილს რაც მნიშვნელოვანი იყო თუმცა დაგვიანებული აქ საუბარია იმაზე რომ ინსტიტუციურად ადგილი სადაც უნდა ხდებოდეს პოლიტიკური გადაწყვეტილებების შემუშავება და რჩევების და რეკომენდაციების მიცემა პრემიერისთვის ეს ადგილი არის მორღვეული და ამაში არის პრობლემა თორე ჩვენ რომ ეხა კონფლიქტთან დაკავშირებით ბევრს ვერაფერს ვერ გავაკეთებთ, ისიც ხადია. იგივე ეხება კიდევ სხვა ბევრ საკითხებს, იქნება ეს დავით გარეჯის საკითხის წამოწევა პროკურატურის მიერ, რომელიც უშუალოდ ამ კონფლიქტის პერიოდს ემთხვევა, თუ სხვა ბევრი რამ. ამიტომ ქართულმა უცნობამ სამწუხაროდ ეროვნული უსაფრთხოება უგულებელყო როგორც ეროვნული ინტერესი და სწორედ ამ შედეგებს ხედავთ დღეს ჩვენ და მიუხედავად იმისა რომ ეთერება ნამდვილად საგანგაშო არის და ჩვენ ვხედავთ რომ ასევე არიან რეგიონული აქტორები ამ კონფლიქტში ერთის მხრივ აზერბაიჯანის პარტნიორი არის თურქეთი რომელიც არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი იმავდროულად არის რუსეთის სამხრეთის სტრატეგიული პარტნიორი და სამხედრო მოკავშირე და ჩვენ ნახეთ ასევე პრემიერმის პაშინიანის განცხადება რუსეთის ჩართვასთან დაკავშირებით იმ შემთხვევაში თუ კონფლიქტი იქნება ყარაბაღის იქით გადმოტანები და რასაკეთებს ამბობს საქართველოს და ვის ელაპარაკება აი სწორედ ეს არის პრობლემა აქ როდესაც ჩვენ ვხედავთ რომ თურმე მაგალითად საქართველოს პრეზიდენტი შემდგომ როდესაც უშიშებს საპირე დამთავრდა აპირებს და ურეკოს აზერბაიჯანის და სომხეთის პირველ პირებს და ამას გებო საბჭოს შემდგომ ანუ ხო შეიძლება ძალიან მარტივად გადაწყვეტილებები რა იყო მიღებული რა რომ საფრთხეები განიხილეს ძალიან საგულისხმო იყო ასევე შიდა საფრთხეების კონტექსტი რომელზეც სუსის უფროს მაისა უბრალოდ უსაფრთხოების შემდგომ მაგრამ დეზინფორმაციაზე ხო არა მხოლოდ დეზინფორმაცია აქ არის ასევე ჩვენი თანამოქალაქეები ეთნიკური და აზერბაიჯანული მოსახლეობა და მესამე ქვეყნის მიერ და ვიცით რომ რუსეთი ამ შემთხვევაში დაინტერესებული არის საქართველოსი არეულობით და ჩვენი ურთიერთობების გაფუჭებით ჩვენ მეზობლებთან ეს კომპონენტი მნიშვნელოვანია რამოდენმე დღის წინ ამ საბჭოს თომამდე იყო ასევე შემთხვევა როდესაც დაზიანდა ოპტიკური ბოჭკოვანი კაბელი ინტერნეტ კაბელი რომელიც სამხრეთში მიდიოდა და ამასთან დაკავშირებით ვიდეონაროებს გამოძიება და ეს არის დივერსია თუ რა
სხვა შემთხვევასთანაა დაკავშირებული. მასთან დაკავშირებითაც მნიშვნელოვანია გამოძიება დროულად ჩატარდეს, ამიტომ ძალიან ბევრი საფრთხე ამ კონფლიქტის მიუხედავად, რომელიც მიმდინარეობს ამ ორ ქვეყანას შორის საქართველოშიც არის. სწორედ პრობლემა არის ის, რომ ამ საფრთხეების და ორიენტირების ნაცვლად და იმის ნაცვლად, რომ იყოს უწყებათა შორის პროცესი, იყოს ამ საფრთხეების წინასწარი განსაზღვრა და მსჯელობა, ჩვენ ხედავთ, რომ თაღაც დახურულ კარს მიღება ხდება გადაწყვეტილებების მიღება და აქ არის პრობლემა ის, რომ არ ჩვენ ვაგვიანებთ ერთისხრივ რეაგირებას და ერთისხრივ პრევენციას, ხო? არ არის აუცილებელი, რომ ამ შემთხვევაში რაღაცა კონკრეტული საფრთხე დადგეს. პრევენციას როგორ ვაკეთებთ? ესეც არის მთავარი პრობლემა და ის, რომ დღეს რაც ხდება ამასთან დაკავშირებით კრიტიკა არის, ეს არის აბსოლუტურად ადეკვატური იმ რეალობის, რომელიც საკმაოდ კრიტიკა კრიტიკად, მაგრამ თქვენ ახლა ერთდროულად ახლა ცოტა კი მიჭირს გაურება მაქვს. იმიტომ რომ საარჩევნო სუბიექტის წარმომადგენელი ბრძანდები ასევე ბრძანდებით ცოდნე ამ სფეროსი, ხო, გამოცდილებით, ხო, ექსპერტი თუ ანალიტიკოსი, პოლიტიკოსი, ანუ ყველას ერთად ველაპარაკები ახლა ფაქტობრივად. ამიტომ კრიტიკაზე ვერ გავჩერდები, თუნდა და არც ანალიტიკოსის შემთხვევაში უნდა ველაპარაკოთ გზებზე. რას გააკეთებდით თქვენ მოცემულ ვითარებაში? რა იქნებოდა თქვა სტრატეგია აღმაშენებლის ნაბიჯები შექმნილ აი ესეთ კრიზისულ ვითარებაში, კონკრეტული საფრთხეების ზრდის პირობებში? სწორედაც აი თქვენ ბრძანეთ, რომ არ ვიცით, ვის ელაპარაკებიან პრევენციისთვის, რას აკეთებენ, ან რა გადაწყვეტილებები იქნა მიღებულიო? რა სიზამდით, რა ნაბიჯებს გადადგამდით თქვენ? თუნდაც აი ეს პირველ რიგში ბრძანეთ, როდესაც საუბრობთ, ჩვენ რას ვიზამდით? აქ მნიშვნელოვანია ვთქვათ, რომ ჩვენ რა ხედვა გვაქვს, პროგრამა. მინდა უბრალოდ ჩვენი მსმენელებისთვის თქვა, რომ ჩვენი პროგრამა არის როგორც სტრატეგია აღმაშენებლის ვებგვერდზე გამოქვეყნებული, ასევე პარტიები ჯის ვებგვერდზე, სადაც არის უსაფრთხოების და თავდაცვის, ისევე როგორც საგარეო პოლიტიკის კომპონენტი. ერთისხრივ, როდესაც საუბრობთ ეროვნულ უსაფრთხოებაზე, პირდაპირ ვიწერია პროგრამაში, რომ აუცილებელია, რომ ეროვნული უშიშობის საბჭო რეალურად იყოს კმედითი. დღეს ვხედავთ, რომ ფაქტიურად არ მუშაობს ეს უწყება. აუცილებელია, რომ ქვეყანაში არსებობდეს ერთ ესეთი მოდმე მოქმედი საბჭო, რაც შეეხება ინსტიტუციურ ადგილს და როლს ამ უწყების. მნიშვნელოვანია დოკუმენტების განახლება, როდესაც ვაპარაკობთ დოკუმენტებზე, ისევე და ისევე მივდივართ იმაზე, რომ საფრთხე მინიმუმ უნდა იყოს შეფასებული, რაც ქვეყანას ემუქრება იმისთვის, რომ იცოდე როგორ უნდა შეამცირო საფრთხეები და ამას გავაკეთებთ. ჩამოთვლით უსაფრთხოების კონცეფციას, კიბერ უსაფრთხოების სტრატეგიას, თავდაცვის შეფასება, კი ბატონო, ყველა ის კომენტარი, რომელიც კანონით არის განსაზღვრული, როდესაც საუბარი არის საგარეო პოლიტიკაზე, ამ შემთხვევაში ის, რომ აუცილებელია პროაქტიული საგარეო პოლიტიკა, ეს ერთი ისევ ყველა ამბობს, თუმცა მნიშვნელოვანია. მეორე მნიშვნელოვანი თემა არის ის, რომ რეალურად უნდა მოხდეს შეთანხმება მთლიანად მოსახლეობას შორის, არა მხოლოდ საგარეო პოლიტიკის ფაქტორებთან დაკავშირებით, არამედ ჩვენ ვამბობთ, რომ საქართველო უნდა იყოს რეგიონში ლიდერი. ხო, როგორ უნდა გახდეს საქართველო რეგიონში ლიდერი? აქ არ არის მხოლოდ საგარეო პოლიტიკური ასპექტები, აქ არის ის მთავარი გეოპოლიტიკური ფუნქცია, რომელიც საქართველოს გააჩნია. ეს არის ჰაბი, რეგიონული ჰაბი საქართველო, როგორც სატრანსპორტო, საკომუნიკაციო, ასევე ენერგეტიკული კუთხით, და საქართველოს აქვს მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური მდებარეობა სწორედ ამ მიმართულებით, როდესაც საუბარი არის სტრატეგიულ პარტნიორებთან თანამშრომლობის გაღმავებაზე და ახალ სტრატეგიულ პარტნიორებზე. შავი ზღვის მიმართულება არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, იგივე ამ ენერგეტიკული, სატრანსპორტო და საკომუნიკაციო ჰაბის კუთხით. მნიშვნელოვანი არის ის, რომ რეალურად იყვნენ ადამიანები, რომლებიც ამ საგარეო პოლიტიკას განახორციელებენ უშუალოდ, როგორც პოლიტიკურ დონეზე, ასევე, რა თქმა უნდა, შესაბამის სამსახურებში. მნიშვნელოვანი არის რუსეთთან ურთიერთობის ფაქტორი და ის რუსული ოკუპაცია და ჰიბრიდული ომი, რომელსაც ჩვენ ყოველდღურად ხედავთ, თუმცა ამასთან დაპირისპირება, რომ არ ხდება, ამასთან დაკავშირებით არაერთხელ გვისაუბრია მე და თქვენ. ამიტომ მთელი ეს კომპლექსური ღონისძიებები, რომელიც იქნება საქართველოს ეროვნულ ინტერესებში, ჩვენ ვიცით, რომ დღეს საქართველოსთან დაკავშირებით არის სერიოზული კრიტიკა დასავლეთიდან, დემოკრატიული რეფორმებთან დაკავშირებით პირდაპირ არის საუბარი, რომ ბიზნიავანიშვილი არის რუსი ოლიგარქი, არის საქართველოში კლეპტოკრატია. ამიტომ დემოკრატიული რეფორმები არის უმნიშვნელოვანესი წინაპირობა იმისა, რომ ქვეყანა გაწევრიანდეს ნატოსა და ევროკავშირში. ჩვენ გვაქვს განაცხადი გაკეთებული ასევე ჩვენ პროგრამაში, რომ საქართველო გააკეთებს სწორედ ამ 20 წლიანი ციკლის მანძილზე პარლამენტში, და ჩვენი გეგმა არის ევროკავშირში განაცხადს, რომელიც არის ჩვენი ასევე ეროვნული ინტერესი და კონსტიტუციით არის გარანტირებული და მხარდაჭერილი. იგივე განცხადება მოისმინა საზოგადოება მართველი პარტიის პრეზენტაციაზეც. თუმცა ნინო, საინტერესო არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ყველა პოლიტიკურ პარტიას ფაქტობრივად პროგრამა წინასწარ აქვს უკვე გამოქვეყნებული და მინიმუმ პარტიის ბიუჯეტის პროგრამები დევს, ერთადერთი პარტია, რომელსაც არც ერთი ჩანაწერი არ აქვს
პარტიისა და პარტიის პროგრამასთან დაკავშირებით არის ქართული ვესნება. თქვენ ვერ ნახავთ მათ ვერც ერთ დოკუმენტს, რომელიც ეხება იგივე საგარეო პოლიტიკას ან უსაფრთხოებას და ეს იყო მე ვფიქრობ წინა საარჩევნოდ გაკეთებული განცხადება, როდესაც საუბარი არის ევროკავშირში განაცხადების გაკეთებაზე, აქ მნიშვნელოვანი არის არამხოლოდ ის, რომ აი მე მინდა რომ გავხდე ევროკავშირის წევრი, აქ საუბარი არის იმ რეფორმებზე, რომელიც გამოცა იმ დემოკრატიულ რეფორმებზე, რომლის ჩავარდნის გამო აკრიტიკებს დასავლეთი დღეს საქართველოს. ჩვენ ვიცით, რომ საგარეო დახმარების აქტში ამერიკის კონგრესმა და სენატმა საქართველოს დემოკრატიასთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი წინაპირობა შექმნა და 20 მილიონი არის, ასე რომ ვთქვათ, გაყინული სალამ არ იქნება სახელმწიფო დეპარტამენტის შესაბამისი არჩევნების შემდგომ. იგივე თავდაცვის ავტორიზაციის აქტში, სადაც საქართველო არის, რა თქმა უნდა, თავდაცვის სფეროში მნიშვნელოვან დახმარებას იღებს შეერთებული შტატებისგან, როგორც სტრატეგიული პარტნიორისგან. აქაც არის ისეთი წუხილები დაფიქსირებული ქვეყნის დემოკრატიასთან დაკავშირებით, რომელიც მეორე შევარდნაზე შემდგომ არ ყოფილა. ამიტომ ეს არის ის ძალა, რომ ქვეყანა წაიყვანა უკან და რეალურად კითხვის ნიშნები დასვა ჩვენს ევროპულ მომავალთან, ჩვენს ნატოს მომავალთან დაკავშირებით და დაგვაახლოვა ასეთი ტიპის პრობლემებით უფრო რუსეთთან, ვიდრე დასავლეთთან. და როდესაც ჩვენ ვიცით, რომ რუსეთი არის ძალიან ახლოს და ჩვენს აქვს ოკუპირებული ჩვენი ტერიტორიები და მიმდინარეობს ბრძოლა გავლენის სფეროებისთვის და რუსეთი ამ შემთხვევაში იყენებს ყველა ტიპის ძალის ინსტრუმენტს, იქნება ეს საინფორმაციო ომი, დეზინფორმაცია, პროპაგანდა, თუ იქნება ეს სამხედრო ძალა და ბორდერიზაცია, იგივე და ფსიქოლოგიური ძალა მოსახლეობაზე. არა ქვეყანას არანაირი სტრატეგია, რას უპირისპირებს ამ ჰიბრიდულ ომს ქვეყანა და საზოგადოების მედეგობაზე, როდესაც არის ლაპარაკი ნატო და ევროკავშირი, თანხმდებიან იმაზე, რომ ეს რეზილიენს რო ეძახიან ტერმინს, მედეგობა საზოგადოების მედეგობის გაძლიერება არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ როდესაც ჰიბრიდულ ომზე ასახობარი აღარ არის მხოლოდ ტანკი და სამხედრო ტექნიკა და ჯარისკაცი, აქ არის მთლიანად ყველა ინსტრუმენტის გამოყენება და თუ საზოგადოებაში არსებობს მოწყვლადობა ამ კუთხით, უკვე ამ შემთხვევაში მოწინააღმდეგეს აქვს უპირატესობა ამის თავის ინტერესების გატარებისთვის. ამიტომ ჩვენ ვართ ძალიან კრიტიკულ ზღვარზე დღეს. ერთი არის გზა, რომ ჩვენ დემოკრატიული რეფორმები, რომელიც ქართული ესნების პერიოდში მნიშვნელოვან ხარვეზებს შეიცავდა და კრიტიკისაგანი გახდა როგორც ბრიუსელში, ასევე ვაშინგტონში, ამ კუთხით ეს ყველაფერი გამომჯობესოთ და შევცვალოთ იმისთვის, რომ როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ საქართველოს ჰქონდეს ეს დემოკრატიული ქვეყნის იმიჯი. მეორეც კი საქართველოს ლიდერობა როგორც რეგიონში, ასევე არის წინაპირობა, იგივე ეკონომიკა, რომელიც არის აუცილებელი წინაპირობა და იგივე, როდესაც საუბრობ დემოკრატიულ რეფორმებზე, სასამართლოს რეფორმა არის ყველაზე სუსტი წერტილი ამ ხელისუფლების და ამ ხელისუფლების პოლიტიკური ნებაა ის, რომ კლანური მართლობა არის სასამართლოში და გუშინაც იყო ხო ევროკავშირიდან კრიტიკა ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო, სასამართლოს შემოვა საქართველოში, თუ არ იქნება დამოუკიდებელი სასამართლო, თუ ინვესტორი არ შემოვა, რა თქმა უნდა, კეთილდღეობა ვერ შეიქმნება და თითოეული მოქალაქე ვერ იქნება ძლიერი. ამიტომ მთელი კომპლექსური ღონისძიებები ეჭა გასატარებელი ეროვნული უსაფრთხოების კუთხით და ეროვნული უსაფრთხოება არ არის მხოლოდ თავდაცვა და აბსოლუტურად გეთანხმები. მათ შორის შედის ეკონომიკა, სოციალური ეკონომიკა და საინფორმაციო სივრცეც მათ შორის. აუცილებლად. ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა ამასთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენს მაყურებელს იმ შემთხვევაში თუ ინტერესი ექნება შეუძლიათ გაეცნო, როგორც ჩვენ ვებგვერდზე, ასევე პარტიები ჯის ვებგვერდზე და აქ არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, როდესაც საუბარია სტრატეგია აღმოჩენებელზე. თქვენ იცით, რომ მე გახდით ამ სფეროში 15 წლიანი კვალიფიკაცია, მაგრამ ერთადერთი მიზანი, რის გამოც ვარ მე სტრატეგია აღმოჩენებელში, ეს არის ის ახალი ძალა, რომელიც არის საჭირო ქვეყნის აღმშენებლობისთვის პროფესიონალების დაკომპლექტებული გუნდი და ჩვენთან ვერ ნახავთ ვერც ერთ პოლიტიკოს ნაცნობ სახეს. სწორედ მიზანი არის ის, რომ შევცვალოთ რეალურად ის მნიშვნელოვანი პრობლემები ქვეყანაში, რომელიც დადგა ქართული ოსნების მეშვეობით და სწორედ პროფესიონალური ნიშნით გავაკეთოთ ეს ყველაფერი. ამ შემთხვევაში მე როგორც უსაფრთხოების სპეციალისტი გავაკეთებ ყველაფერს იმისთვის, რომ ის გამოწვევები, რომელიც ქვეყანას აქვს, მინიმალურად შევამციროს და გავზარდოთ ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების უზრუნველყოფა და ეს არის მთავარი მამოძრავებელი ინტერესი, როგორც ჩემი პირადად ამ შემთხვევაში და სტრატეგია აღმაშენებლის, რომელიც აპირებს, რომ დიდი მესმის რომ გამოიყენოს ვითარებიდან, რომელშიც ქართულოცებამ ჩააგდო. მესმის რომ აი მე დაკარგული დროის იმას ცდილობთ მაქსიმალურად რომ გამოიყენოს, მაგრამ მაინც რაღაცნაირად უნდა ეცადო რომ კითხვა ჩავდგა. ძალიან დიდი მადლობა რაღაც ნაწილს კითხვებისა უპასუხეთ, მათ შორის იმას თუ რატომ გააკეთეთ ასეთი არჩევანი და სწორედ ამ ძალაზე. ასევე ვიცით რომ თქვენი ცენტრი მუშაობდა, თანამშრომლობდა გიორგი ვაშაძესთან მანამდე, ვიდრე ამ გადაწყვეტილებას მიიღებდით სწორედ პროგრამის მომზადების ნაწილში და
მინა აუცილებლად კითხოთ ამ დაგეგმილ რა იცით, არ ვიცით, ცოტა გაურკვეველი არის სტატუსი ამ დაგეგმილი დებატებისა, რომელიც დაანონსებულია თქვენი ლიდერის მიერ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატების. დიახ, როცა ის იწევს და არ ვიცი რა სტატუსი თანხმობა გაქვთ. რა ხდება? კი ბატონო, მიუხედავად იმისა, რომ გიორგ ვაშიძეს ჰქონდა განცხადება გაკეთებული, რომ ის იწვევდა პრემიერობის კანდიდატ გახარიას დებატებში. არა მარტო ის იწვევდა, ამიტომ გეკითხები და ესე თარიღი. კი, სხვადასხვა პოლიტიკური პარტია, ამ თარიღზე აქ საუბარი არის, რომ საზოგადოებრივ მაუწყებლობაზე იყო ლოტოტრონის პრინციპი, სადაც შესაძაც პარტიები ლოტოტრონის პრინციპით ირჩეოდნენ თუ ვინ შეხვდება. მოხდა ისე, რომ ქართული ოცნება და სტრატეგია აღმაშენებელი ორ პარტიასთან ერთად მოხდნენ ერთად, ასე რომ თქვა, ამიტომ დადგენილია თარიღი უკვე, როდესაც ეს დებატები უნდა გაიმართოს და ქართულმა ოცნებამ პრესსამსახურმა გაავრცელა განცხადება, რომ გიორგი გახარიას მონაწილეობასთან დაკავშირებით არ არის ამ ეტაპზე, ასე ვთქვათ, ძალა, მაგრამ ჩვენ ვცხოვრობთ დემოკრატიულ ქვეყანაში, ჩვენ გვინდა რომ იცხოვრო დემოკრატიულ ქვეყანაში და დასავლეთის პრაქტიკა არის ის, რომ არჩევნების დროს ჩვეულებრივად ხდება დებატები ყველა პოლიტიკურ ძალას შორის, მათ შორის რა თქმა უნდა დებატებში უნდა იყოს პირველი სიის პირველი ნომერი ლიდერი პარტიის და ეს არის ნორმალური პრაქტიკა, განსხვავებულს არაფერს არ ეთქობს არც გიორგი ვაშაძე და არც პოლიტიკური პარტიები. ერთადერთი ქვეყანა სადაც არ ხდება პოლიტიკური დებატები, ეს არის რუსეთი, რომელიც არის ჩვენი ოკუპანტი ქვეყანა და ჩვენ ნამდვილად არ გსურს რომ რუსული სტილით ხდებოდეს ქვეყანაში პროცესი. სები დემოკრატია ითხოვს სწორედ დებატებს, როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ ქართულ ოცნებას არ გააჩნია პროგრამა დაწერილი, მნიშვნელოვანია რომ რეალურად მოხდეს ორიენტირებული დებატები თითოეულ პრობლემასთან დაკავშირებით, არა მხოლოდ განცხადებები, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, რომ კონკრეტულ არხებზე ხდება ოპონენტების გარეშე, არამედ იყოს მსჯელობა, იყოს განხილვა და შემდგომ უკვე მაყურებელმა მოსახლეობამ გადაწყვიტოს, რომელ პარტიას აძლევს სწორედ ამ პროგრამიდან ამ დებატებთან გამომდინარე ხმას და აქ არ არის არაფერი გაუგონარი, აქ პრობლემა არის. არა, არა, გაუგონარი ნამდვილად არ არის. ხო, უბრალოდ მაინტერესებდა რა პასუხი, რა დასტური არსებობს. დიახ, ამიტომ ჩვენ ველოდებით გიორგი გახარიას, როგორც ის პირველ ნომერს ქართული ოცნების ამ დებატებში და იმ შემთხვევაში თუ ის არ მიიღებს მონაწილეობას, რა თქმა უნდა, ეს კიდევ ერთხელ დაწოებს საბჭოებას, რომ ისინი ამბობენ უარს დებატებზე, რომ მათ ეშინიათ, მათ არ აქვს არაფერი შესათავაზებელი მოსახლეობისთვის, გარდა წარსულზე ორიენტირებისა, ჩვენ ნახეთ მათ იყრილობა, როდესაც ბიძნიამიშვილი საუბრობდა 8 წელზე და შემდგომ იმის წინ 9 წელზე და არა მომავალზე და არა იმ კონკრეტულ ფებებზე, რომელსაც მესი პარტია ის აპირებს. კეთილი, გასაგებია, ხო, პრობლემა არის ის, რომ წარსულზე ორიენტირება ხდება მათ მხრიდან და აუცილებელი რომ მომავალზეკენ გავიხედოთ და ვისაუბროთ დეტალურად, იქნება ეს უსაფრთხოება, ეკონომიკა იქნება ეს გასაგებია. ნება ჯანდაცვა და ეს არის ჩვეულებრივი დემოკრატიული პროცესი, რომელიც ჩვენ ყველა მართლაც უნდა მოვითხოვოთ იმისთვის, რომ მოსახლეობა ჰქონდეს ინფორმირებული არჩევნების გაკეთების საშუალება. დიდი მადლობა და მე მინდა კითხოთ, მსმენელის სანამ თქვენ შემოხვიდოდით, ორი ზარი გქონდა. ერთი პრაქტიკულად ყველა სტუმართან მეორდება ეს შეკითხვა სხვადასხვა მსმენელისგან, ზოგჯერ ერთი და იმავესგან, რაც შეეხება საქართველოს ნატოში გაწევრიანების იდეას, რომელზეც ჩვენ გვილაპარაკია თავის დროზე, მაგრამ ახლა როგორც პოლიტიკური სუბიექტის წარმომადგენელს გეკითხები მე ხუთე მუხლის დროებით გაურცელებლობის პირობებში ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ძალიან მოკლედ რომ უპასუხოთ, იმიტომ რომ სხვა შეკითხვა. აუცილებლად. ჩვენ პროგრამაში ასევე გვწერია, რომ ჩვენ ყველა იმ ახალგზას და ახალ შესაძლებლობას გამოვიყენებთ იმისთვის, რომ გაჩქარდეს ქვეყნის ნატოში გაწევრიანება. მე ფიქრობ, რომ რასმუსენის იქნება ეს ლუკოფის ინიციატივა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მოინახოს გამოსავალი იმ შექმნილი ვითარებიდან, რომელიც დღეს არსებობს ამ უსაფრთხოების კონტექსტიდან გამომდინარე, განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ ეს გაკულტურა ტერიტორიების ჩაბარებას ნიშნავს, უბრალოდ არასწორია და ის ადამიანები, ვინც ამ საკითხებს იცნობენ, რა თქმა უნდა, ეს ისე არ არის და პირდაპირ რომ არ არის. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ განვითლოთ ყველა ის წინადადება, რომელიც ჩვენი მეგობრების გამოდია და მოდის და რასმუსენ და ლიკოფი არიან ის ერთგული მეგობრები საქართველოსი და არა რომელიმე ძალის, რომთვისაც მნიშვნელოვანია რომ საქართველოს ნახონ ნატოს წევრად და მნიშვნელოვანია რომ არამხოლოდ ესეთი ტიპის გზებზე ვისაუბროთ და ვიმსჯელოთ, არამედ ვისაუბროთ იმ ქვეყნებთან, რომელსაც აქვს ნატოს გაფართოებისადმი სკეპტიკური დამოკიდებულება, იმიტომ რომ ნატოში წევრობასთან დაკავშირებით ყველა ქვეყანა იღებს გადაწყვეტილებას ამ კუთხესაც საუბრობთ, რომ ქართული ეს არაფერს არ აკეთებს და ჩვენ კონკრეტულ პროგრამაში არის ასევე მოცემული თუ როგორ ვაპირებთ ამ ქვეყნებთან მუშაობას, როგორ ვაპირებთ იმ ახალი გზების ძიებას და ეს კონკრეტული განცხადებაც მოწმობს ამას, რომ არსებობს შესაძლებლობები ამ ყველაფრის განხილვას იმ
იმისთვის რომ დაჩქარდეს ქვეყნის ეროვნული ინტერესი და ქვეყანა გახდეს ნატოს წევრი, იმისთვის რომ უსაფრთხოება იყოს ქვეყნის გარანტირებული და შეუძლოთ ქვეყნის ეკონომიკის და კეთილდღეობის გაძლიერება. გასაგებია, მან ვინც ეს გზა გაიარა ბალტიისპირეთის ქვეყნებს ხშირად ვახსენებთ ხოლმე ყოფილი საბჭოთა ბლოკის ქვეყნებმა. გვეუბნებიან და არ რაღაცნაირად საქართველოში თლად ისე გადამწყვეტ ფაქტორად არ ხედავ ხოლმე დემოკრატიის განვითარებას, სწორედ ეს აჩვენა მათ გამოცდილებამ, რომ საქართველო უნდა იყოს დემოკრატიის ჩემპიონი იმისთვის, რომ დაჩქარდეს და დამოკლდეს მისი გზა ევროატლანტიკურ სტრუქტურებშიო. ჩვენ ვიყო ძალიან აქტიურები ყველა ნატო წევრთან და საგარეო პოლიტიკურ ყველა ფორმატში, როგორც ფორმალურში, ისე ასევე არაფორმალურში. დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ მინელებულია ნატოში გაწევრიანებაზე, როგორც მუშაობა, ასევე საუბრები და უფრო მეტი აქცენტი არის ევროკავშირის წევრობაზე, მიუხედავად იმისა, რომ განაცხადი არ აქვს. ამიტომ მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ ყველა შესაძლებლობა იმისთვის, რომ დღის წესრიგში ეს საკითხი ყოველთვის იყოს და საქართველოს იყოს ასევე რეფორმების კუთხით ზად იმისთვის, რომ შესაძლოა შესაძლებლობა იგაჩნდება, შესაძლებლობის ფანჯარა საქართველოს გახდეს ნატოს წევრი, იმიტომ რომ ეს არის ქვეყნის ინტერესი, რათა იყოს ქვეყნის უსაფრთხოება დაცული, ქვეყნის დემოკრატია უზრუნველყოფილი და კეთილდღეობა ქონდეს თითოეულ მოქალაქეს. Сул რამდენიმე წუთი გრჩება და მინდა კითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ არჩევნების შედეგს, მოდი ასე ვიტყვი. მე მესმის რაღაც წინასაარჩევნო პერიოდია, სამი კვირა გადარჩა არჩევნებამდე და ისეთი არც ერთი პარტია არ გააკეთებს დამარცხებულის პოზიციიდან, ან მიუხედავად აი ძალიან ობიექტურად რომ ვისაუბროთ, მე მაინც პოლიტიკის პოლიტიკოსის როლში ჯერ ბოლომდე ვერ შევედი და ამიტომ შეიძლება შეგეშალოთ ამ რიტორიკა. არა, აკავში ფლატფორმა გულფელობაზე მინდა აქცენტი გავაკეთო. ხედავთ ის, რომ მოსახლეობის უმეტესობა ფიქრობს, რომ ქვეყანა მიდის არასწორი მიმართულებით. ხედავთ იმასაც, რომ მოსახლეობის უმეტესობა აპირებს არჩევნებზე მისვლას. ხედავთ ასევე იმასაც, რომ უმეტესობა ამ გამოკითხულების აძლევენ ხმას ოპოზიციას ჯამურად, ვიდრე ქართულ ოცნებას. და ხედავთ იმ სურვილს მოსახალხში, რომ ცვლილებები მოხდეს ქვეყანაში და ის პრობლემები, რომელიც არის ქართული ოცნების 8 წლიანი მართლობის გამო, ეს ყველაფერი შეიცვალოს. ამიტომ, რა თქმა უნდა, პირადად მართლა გულწრფელად გეუბნებით, რომ ჯერა რომ რეალური გარდატეხა იქნება ეს არჩევნები, აუცილებელია თავისუფალი სამართლიანი არჩევნები ჩატარებოდა, ამას არამხოლოდ დასავლეთი გეუბნება და ჩვენი მეგობრები, არამედ ქვეყნის დემოკრატიისთვისაც არის მნიშვნელოვანი. ანუ ჯამურ გამარჯვებაზე ლაპარაკობთ ახლა. სხვათა შორის ერთ-ერთი მაყურებელი წერდა, არა თქვენ პირადად, მაგრამ ასეთ რამეს წერდა, რომ ჯერჯერობით როგორც ჩანს პირველ ადგილს ზე ასე მოიხსენიებს ის მოკლედ ქართული ოცნებაო, ისე არაკორექტულად მოიხსენიებს ცოტა, და დანარჩენები დაქსაქსულები დარბიღარ დროშების ფრიალით, როდის იყო ეგ საქმე შველოდაო. ამაზე რას უპასუხებ და კიდევ ერთი კითხვით დავასრულებ იმისი მაყურებლი მსმენელის, რომელიც რატომღაც გეკითხება, თქვენ არ ვიცი ეს შთაბეჭდილება რატომ დარჩა, ყირგიზეთის სცენარს ხომ არ ამზადებთ ქალბატონო თეონაო? აი ორი წუთი გაქვთ და გამოიყენეთ. კი ბატონო, ანუ ერთი ის, რომ უმეტესობა მოსახლეობის ფიქრობს, რომ უნდა იყოს მრავალპარტიული პარლამენტი და ეს კონსტიტუციათ არის იმსრულებებით გარანტირებული, რომელიც 8 მარტის შეთანხმების შემდგომ მივიღეთ, ეს არის შედეგი. ასევე აღარ უნდა იყოს ეს ორპოლუსიანობა და ერთი თუ მეორე, აქ საუბარი არის, რომ დღეს არჩევანი არის ბევრად მეტი, ვიდრე ეს აქამდე იყო და მოსახლეობას თავის გემონების მიხედვით შეუძლია ხმამისეს იმ პარტიას, რომელიც მოსწონს და ეს შესაძლებლობა დღეს არის. პატარა პარტიები ჩვენ ხედავთ, რომ არიან მნიშვნელოვნად გაძლიერებულები, ამ შემთხვევაში არ იქნება ნამდვილად არ გავკადნიერები თქვა, რომ სტრატეგია აღმაშენებელი არის ის ძალა, რომლის რეიტინგი ყოველდღიურად იზრდება და ამას როგორც კოლევები მოწვევენ, ასევე ის გამოხმაურებები, რომლებიც ჩვენ გვაქვს. ამიტომ ნამდვილად გვაქვს იმედი იმის, რომ იქნება კოალიციური მთავრობა, კოალიციური მთავრობა იქნება დაკომპლექტებული ოპოზიციური ძალების მხრიდან და რეალურად დაიწყებოს ფრებები ამ ქვეყანაში, თუმცა მთავარი ალბათ საზომი ამ ყოველფრის არის მოსახლეობა, რომელმაც აირჩიოს ოქტომბერს, სწორედ რა გზას უნდა დაადგეს ქვეყანა, ეს არის 8 წლიანი მართლობის შედეგად ფულის კეთებელთა გუნდი, როგორც ჩვენ ვეძახით, ამას ქართული ოცნება თუ ეს არის საქმის კეთებელთა გუნდი, როგორც ამ შემთხვევაში ვარ სტრატეგია აღმაშენებლის გუნდი და ჩვენ ვართ ასე რომ ვთქვათ შეთანხმებული იმ ოპოზიციურ პარტიებთან, რომ უნდა გადაიწყოს რეალური ცვლილებები სასამართლო რეფორმის კუთხით, იგივე პროკურატურა, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური და განათლების რეფორმა და ამიტომ ეს ამ ტიპის ვითარება, რომელიც დღეს არის შექმნილი, ალბათ არ ყოფილა საქართველოში და მნიშვნელოვანი არა ის არის, რომ გავერთიანდეთ ამ შემთხვევაში პარტიულად ყველა ხელისუფლების წინააღმდეგ, არამედ გავერთიანდეთ ჩვენი ხედვებით იმ ხელისუფლების წინააღმდეგ, რომელმაც ჩააგდო ეს ქვეყანა ასეთ ძნელ მდგომარეობაში და ის რომ ამ კუთხით გვაქვს შეთანხმება ოპოზიციურ პარტიებს, ეს კიდევ ახალ ნაბიჯზე მიუთითებს ქართულ პოლიტიკურ სივრცეში და მე ნამდვილად მაქვს იმედი, რომ მოსახლეობა გააკეთებს არჩევანს
და რეალური ცვლილებები დაიწყება და ფიქრობთ, საქართველოში რომ რესპუბლიკის ეკონომიკა. კომპრომისული კანდიდატი პრემიერ-მინისტრობის სწორედ ამ სცენარში იქნება გიორგი ვაშაძე? გიორგი ვაშაძე იყო პირველი, რომელმაც ამოყენა თავის პირველობას კანდიდატურა. არ ვკითხულობ, ამ შემთხვევაში პერსპექტივას ამ ვკითხულობ. შემთხვევაში რა თქმა უნდა პერსპექტივა ეს ნახევარი სიცოცხლე წუთი და არის და დავასრულე. მეორე მხრივ ის კონკრეტული სტრატეგია, რომელიც 1 წლის წინ დაიწყო გიორგი ვაშაძემ და არა წინა საარჩევნო და სწორედ იმისთვის, რომ ეს აღშენებლობის სტრატეგია მოვიდა სასამართლოს სრულყოფაში, ამისთვის არის საჭირო გიორგი ვაშაძის პრემიერობა, იმისთვის, რომ ის საქმე, რომელიც არის გაცხადებული, რომელიც არის სტრატეგიულად შემუშავებული, რეალურად მოვიდეს მოქმედებაში, ამისთვის არის აუცილებელი გიორგი ვაშაძის პრემიერობა. ჩვენ რა თქმა უნდა 13 ოქტომბერს ვნახავთ მოსახლეობა რა არჩევანს გააკეთებს, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ თითოეული ადამიანი მოვიდეს არჩევნებზე და გააკეთოს გააზრებული არჩევანი იმისთვის, რომ ქვეყანა წავიდეს წინ. ძალიან დიდი მადლობა. მიუხედავად წინაღობებისა, ტექნიკური თუ არ ვიცი პარტიული განრიგის თუ რაც იყო, ჩვენ მაინც მოვახერხეთ. იმედი მაქვს, რომ თქვენი პოლიტიკური სუბიექტის, ამ შემთხვევაში ბლოკს გულისხმობ წარმომადგენლის მასპინძლობას კიდევ შევძლებთ არჩევნებამდე. დიდი მადლობა თქვენ და გემშვიდობებით. თეონა აქუბარდია გვერთვებოდა. პირველი შემთხვევა იყო ამ ციკლში, როცა დისტანციურად ჩავრთეთ პოლიტიკური სუბიექტი. თეონა აქუბარდია წარმოადგენს საარჩევნო ბლოკს გიორგი ვაშაძე სტრატეგია აღმაშენებელი, რომელშიც ამ სახელობის პარტიასთან ერთად არის გაერთიანებული თამარ ჩარკვიანის პარტია კანონი და სამართალი. და ჩვენ ვასრულებთ გადაცემას, დავასრულებ სტატისტიკის განახლებით, როგორც ხშირად ვაკეთებ ამ დროს გვეწევა 508 გაიზარდა ინფიცირებულთა დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა, ინფიცირების რაოდენობა 358 გაიზარდა გამოჯანმრთელებულებისა და სამწუხაროდ კვლავ გაიზარდა გარდაცვლების რაოდენობა, 4 ადამიანი გარდაიცვალა კიდევ, როგორც გვაცნობებს ოფიციალური საიტი, სადაც აისახება COVID-19 პანდემიის სტატუსი ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გემშვიდობებით რადიო თავისუფლების დილის საუბრებს უსმენით, რომელსაც უძღვებოდი ნინო გელაშვილი. გემშვიდობებით ხვალამდე. ხვალ კიდევ ერთ საარჩევნო სუბიექტს უმასპინძლებთ ინფორმაციას ამის შესახებ. დღეს საღამოს ნახავთ რადიო თავისუფლების და დილის საუბრების საიტებზე. გემშვიდობებით დროებით.